დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზანდით. ჩვენ ჩავთვალეთ აუცილებლად, რომ განცხადება გაგვეკეთებინა. დღეს იყო დაბარებული ზვია დობოლაძე, გახლავთ სამტრედიის პოლიციის უფროსი ყოფილი, რომელიც იყო დაბარებული პროკურატურაში და დააკავეს. ყველას კარგად გვახსოვს ის კადრები, როდესაც კალაძე წინა საარჩევნოდ პირდებოდა ამ ადამიანს პირად ანგარიშწორებას. შეხედავთ, რომ დღეს ხელისუფლება ახორციელებს პირად ანგარიშწორებას იმ ადამიანებს მიმართ, ვინც მათთვის არ არის სასურველი. ამდროულად ჩვენ კვირეების განმავლობაში უყურებდით სერიალებს, როგორ ახორციელებდა ეს ხელისუფლება ზეწოლას თავისი პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, როგორც არის საკრებულოს თავმჯდომარეები, გამგებლები, რამოდენიმე მათ სასამართლო პროცესზე თქვენ ვზანდებოდით და თქვენ თვითონაც ნახეთ რამდენად აბსურდული ბრალდებები იყო მათ მიმართ განხორციელებული და წაყენებული, მაგრამ როგორც ჩანს ხელისუფლებამ აარჩია გზა, ეს არის პოლიტიკური რეპრესიების გზა, ეს არის გზა, რომელიც ამ ქვეყანას არ მიიყვანს იმ განვითარებამდე, რომელსაც დღეს საქართველოს ჭირდება. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ უკვე ეს ყველაფერი იღებს არა ცალკეული პოლიტიკური ზეწოლისა და პოლიტიკური ზდევნის ხასიათს, არამედ უკვე ეს გაცილებით მასშტაბურ ხასიათს ღებულობს და მინდა ვთქვა, რომ საქართველოში დღეს უკვე ხორციელდება პოლიტიკური რეპრესიები იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც რაღაც ფორმით იყვნენ დაკავშირებული წილა ხელისუფლებასთან. აი ამ რეპრესიების ახალი მსხვერპლი გახლავთ ზვია დობოლაძე.